რაღა მე შემეყარა კორონავირუსი, რატო არ შეეყარა ჩემს ბოროტ მეზობელს, ან იმას რატო არ შეეყარა, რაღა მე ჩამაწვნა ლოგინში, ასეთ დღეში ჩამაგდო, რაღა კი არ უნდა მას. არა, ხედვი უნდა ჩამოართო და კითხო, რა გინდა შენ ჩემგან? აბა შენი ბრჭყალები თუ ჩემი ძალა, ვინ მისაჯობებს ეხლა? მოდი მე შენ და შენ მე შემეშვენებ. ხო? შენ შენ გზას დადეგე და მე კიდევ თუ ამ საუბარს გაუმართავ და შენს გამოწერეთ ბედისწერას დახვდები კაკალი ქვა და კაკალი სეტყვა მოვიდა და ქვა დახვდაო, ხო? თუ ამ სეტყვას დაუხვდები, როგორც ქვა, ნუ როგორც გამძლე, როგორც მოაზროვნე, გამგები, გაივლის ეს დრო, შეიძლება ადრეც წავიდეს და მიგატოვოს და გითხრას, კაცო, მე რაღაცა მინდოდა, მაგრამ არ გამომივიდა და წავიდეს. და როცა ის წავა, გამოჩნდება, რომ შენ უფრო ძლიერი გახდი. ძლიერი გახდი. აი როცა ამას გავხედ, გამოხდე ესეთი რაღაცები ბევრი მქონდა, ბედის წერები და დარტყმა და ხან მეგობრმა მიმატოვა, ხან მე თვითონ რაღაცა ცუდი მომივიდა, ბევრი მქონდა ასეთი რაღაცები. ადრე ვერა, მაგრამ დაწყებული 70-იანი, 80-იანი წლებიდან ყოველთვის გამარჯვებული გამოვდივარ. რაღაცა მრჩება.